მეათე მოწვევის პარლამენტის 80 წევრმა ოფიციალურად დაადასტურა კანონპროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ, ვისაც ილუზია აწუხებდა, რომ ასე არ მოხდებოდა. მოუსმინეთ პარტია ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარეს ბიძინა ივანიშვილის გამოსვლას სახელდახელოდ მოწყობილ შეხვედრაზე მის მხარდაჭერებთან რუსთაველის გამზირზე რამდენიმე კვირის წინ, რომელიც ჩვენი დათვლით 15-დან 20 მილიონ ლარამდე დაუშვა მართველ პარტიას. დაორგანიზება, ყოველდღიური გადახდა, კვება. ცხადია, კანონპროექტის მიღება აუცილებლად მოხდებოდა, ამის ილუზია იმედი არავის აწუხებდა. იდეაში უხერხულით და არასწორიც იქნებოდა ახლა კანონპროექტის არ მიღება აი ესეთ ვითარებაში, რა ფასსაც იხდის მის მიღებაში და გადაიხდის მომავალში მართველი პარტია. ახლა მთავარია მათი ერთ-ერთი ლიდერის, მამუკამდინარაძის სიტყვა არახდეს, რომ ასეთ კანონპროექტების რეინკარნაციას შესაძლოა მართველობის და რეჟიმის ყოფნა არ ყოფნის საკითხიც დადგეს დღის წესრიგში. დიახ, მამუკამდინარაძის სიტყვებია ეს, მაგრამ ეს ყველაფერი იქით იყოს და დღეს სხვა თემაზე მინდა საუბარი. რასაც ახლა ეკრანზე ხედავთ, ეს არის დავით კაცარავა. საზოგადოება დავითს იცნობს მრავალმხრივი პროფილებიდან, იცნობს როგორც მსახიობს, რა ვიცი, ოპერატორს, ჯომარდობის ფედერაციის პრეზიდენტს. მაგრამ გამორჩეული პატივისცემა საზოგადოებისა მან მიიპყრო მას შემდეგ, რაც 2017 წლიდან დაიწყო შიდა ქართლის ოკუპირებული ტერიტორიის სამოქალაქო პატრულირება. აი ესე გამოიყურება დავით კაცარავა დღეს. დღეს. ამ შემდეგ, რაც ეგრეთ წოდებულ სამართალდამცავებს ჩაუვარდა ხელთ ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. რადგან აი ამ ვიდეოში, რომელსაც ახლა გაჩვენებთ, ხედავთ, რომ აბსოლუტურად არაფერი არ მოასწავებდა რაიმე ტიპის კონტაქტს ან სიახლოვეს კაცარავას ეგრეთ წოდებულ სამართალდამცავებთან, რომლებმაც ბოლომდე გაიმეტეს კაცარავა. და ეხლა ხო, ქაღალდზე შექმნილი მორიგი უწყება. მორიგ ჯერგზე იკვლევს აი ამ ყველაფრის მიზეზებს, რასაც დავით კაცარავას დაჭერა ჰქვია. ჯერ კიდევ ერთხელ უყურებთ კადრებს, როცა ის დგას. ამას დააკავებენ ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები. ისე ის სამართალდამცავი უწყება, თითქოს აქამდე ვერ გამოიკვლევდა ათეულობიდან კიდევ რომელიმე ერთ-ერთ ფაქტს. კარგი, კიდევ ერთ მაგალითზე გადავიდეთ. ეს ტედ ჯონასია, რომელსაც ახლა ფოტოზე გაჩვენებთ. სიყვარულით მეგობრები მას თედორესაც მიმართავენ. პროფესიონალი ადვოკატი, საქართველოში უკვე მგონი 30 წელიწადზე ამის გადმოცხოვრებულია და დაფუძნებულია ქართული ოჯახით. ომარ დაგავიწყდეთ. აი ესე გამოიყურებოდა თედ ჯონასი აქციის დაწყების პირველ დღეებში. ას დეტალურად აღწერა კიდეც, როგორც მოიხსნენ მას, ვის, როგორ რაფორმით ეგრეთ წოდებული სამართალდამცავები ჯამში ფორმიანი არასწორები. ეს კაცი გურამ ადამია. 12 თუ 130 გასილაქებულიდან ერთ-ერთი, რომელიც ვერ გავიგეთ. ვერავინ რატომ არ დაინდო მსგავსად სხვებისა სამართალდამცავმა სტრუქტურები. და ბოლოს, თუ ნახეთ სადმე აი ამასთან მიახლოებული ნაკაწრის მქონე დაზარალებული ან დაზიანებული სამართალდამცავი, ღმერთმა დამიმფაროს, რომ ესეთი ფაქტი იყოს. მაგრამ აქამდე სახელმწიფო პროპაგანდონები ძირითადად ამით იქნებოდნენ დაკავებულნი, რომ ამდენი და ამდენი პოლიციელი დაშავდაო, ტვინი შერყევა ჰქონდაო და ფაქტიკი არსად დადებულა, გარდა ლაპარაკისა თავისე ბრიყ ამომრჩეველთან. გუშინ საღამოსაც და დღის მანძილზეც იყო დაკავებები, 20-დან 30 კაცამდე დაკავებული საერთო ჯამში და პროტესტანტები, ახალგაზრდები იყვნენ ძირითადში. რა შეიძლება ითქვას მიღებულ კანონპროექტზე, რომელმაც გაყო საზოგადოება და ამიტომაც არის ის სრულიად უვარგისი მიღმა იმისა, რომ უსარგებლოც იქნება იმ დანიშნულებით, რა თუნდაც პარანოიდული ზრახვები არის მასში ჩადებული ავტორების მხრიდან. მკვეთრი ზღვარი, მე ვიტყოდი, მსოფლმხედველობითი ზღვრები გაალო საზოგადოებაში, რომლის შეცვლას პირადად მე
არც მაისის ბოლომდეველი, ანუ პროექტის და არც მერე, არც მანამდე, არც ვენეციის კომისიამდე, რომელიც შეხვედრის შემდეგ კვირის დასაწყისში დადებს თავის დასკვნას, რადგან დიუსელდორფის კურსდამთავრებული იტყვის, რომ ეს არ არის იურიდიული შენიშვნები და საქართველოში არის იურისპრუდენციის დედამიწის ჭიპი, შეიძლება ითქვას, და მექა. Потому что вин мес эсмис юриспруденция в Софлиоში არიან თავად მართლ პარტიაში. ეს ყველაფერი არ შეიძლება, ცხადია თავად ჩვენს კოლმეურნეობაში ერთმა კაცმა თუ არ შეცვალა გადაწყვეტილება. რისი წინაპირობაც არ ჩანს. მაგრამ მე პირადად სულად გულწრფელად ძალიან მადლობელი ვარ მისი, რომ აი ესეთ პროცესებს მისცა დასამამი საქართველოში, სადაც საბოლოოდ და სულად გაირკვევა ყველაფერი. გაირკვევა მათ შორის რუსულ კანონზე, რომელიც განხილვაც და საჯარო დებატებში სახელისუფლებო გუნდმა არც ისურვა და ვერც გაბედა შემოსვლა. იმიტომ რომ ამის თავი არა აქვთ. ცხადია, ეს ყველაფერი ძლიერ და სერიოზულად იმოქმედებს ეკონომიკაზეც და ამ თემებზე ამ კვირაშიც მაქსიმალურად გავშლით. მინდა გითხრათ, რომ პროცესები საქართველოში მხოლოდ იწყება და გუშინ ამ პროცესის მხოლოდ პირველი ეტაპი, გნებავთ პირველი ეპიზოდი დაიხურა.